Ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე მომზადებულ დოკუმენტს სახელწოდებით არჩევნების საქართველოში საგანგაშო მოვლენები, რომელსაც 24 დეპუტატი აწერს ხალხს და სადაც საუბარია თუ როგორ ემზადება მმართველი პარტია არჩევნების მოპარვისთვის, ხატია წილოსანი ეხმაურება. მისი განცხადებით დოკუმენტი არ გამოხატავს საპარლამენტო ასამბლეის პოზიციას. მმართველი გუნდი კი გარკვეული მედია საშუალებებით გავრცელებული ინფორმაციას სიცრუეს უწოდებს. როგორც ხატია წილოსანი აცხადებს, ერიკ კროსმა და მასთან ორგანიზებულმა ჯგუფმა გაავრცელა განცხადება, რომელიც არასახავს ქვეყანაში მიმდინარე რეალურ პროცესებს და ემსახურება პარტნიორების შეცდომაში შეყვანას. წილოსანის თქმით, დოკუმენტის ხელმომწერები ძირითადად ალდეშ ჯგუფის სახელით წარმოდგენილი დეპუტატები არიან, ეს ჯგუფი კი დაკავშირებულია სტრატეგია აღმაშენებელთან. რაც შეეხება დოკუმენტის ერთ-ერთ ავტორს, ერიკ კროსის 2007-2008 წლებში მიხეილ სააკაშვილის მრჩევლად მუშაობდა. საპარლამენტო ასამბლეის ვებგვერდზე აღნიშნულია, რომ გამოქვეყნებული დოკუმენტი 612 დეპუტატიდან მხოლოდ 24-ის პოზიციას გამოხატავს. Საქართველოს დელეგაციამ დეტალური ინფორმაცია მიეწოდა კოლეგებს ქვეყანაში მიმდინარე წინასაარჩევნო პროცესთან დაკავშირებით, თუმცა მიუხედავად იმისა, ერიკ კროსმა და მასთან ორგანიზებულმა ჯგუფმა გაავრცელა დღეს განცხადება, რომელიც არასახავს ქვეყანაში მიმდინარე რეალურ პროცესებს და ემსახურება ჩვენი პარტნიორების შეცდომაში შეყვანას. მნიშვნელოვანი არის, რომ 612 დეპუტატიდან მხოლოდ 24 ადამიანი შეუერთდა მის ამ განცხადებას და ძირითადად ალდეს ჯგუფის სახელით არიან წარმოდგენილი დეპუტატები. ეს ჯგუფი დაკავშირებულია სტრატეგია აღმაშენებელთან და საზოგადოებისთვის ალბათ აღარ ტოვებს კითხვებს, რომ დელეგაცია, რომელიც გავრცელებს ფაქტებზე ისეთ ინფორმაციას, რომელიც არ ეფუძნება რეალურ ფაქტებს, მიუკერძოებლობის კუთხით კითხვებს ტოვებს. შესაბამისად მნიშვნელოვანი არის, რომ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეას ჰქონდეს უთხოვარი ფაქტები და ინფორმაცია საქართველოში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით და ჩვენ იმით ვიტოვებთ, რომ მათი პოზიცია არ იქნება გაზიარებული. Să dăm cu rogul misiunii.